გამარჯვებიდან 7 წლეულის შემდეგ შესრულებული ანდერძი. მეორე მსოფლიო ომის დასრულების მთავარი სიმბოლო. წითელი დროშა ბერლინში რაიხსტაგის თავზე მელიტონ ქანთარიამ და მიხეილ ეგოროვმა აღმართეს. საბჭოთა კავშირის გმირების მეგობრობა მათი სიცოცხლის ბოლომდე გაგრძელდა. მელიტონ ქანთარიამ მოსკოვში 1993 წელს გარდაიცვალა. ორი თვის შემდეგ, რაც იგი რუსული ოკუპაციის გამო აფხაზეთიდან დევნილი გახდა. იგი სოფელ ჯვარშია დაკრძალული. ეგოროვი კი 1975 წელს სმოლენსკში დაკრძალეს. გმირების საფლავებზე მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 70 წლის თავზე მიხეილ ეგოროვის ანდერძი გარდაცვლილთა ოჯახის წევრებმა აღასრულეს. ნახეთ სალომე ქოქიაშვილისა და ნატალია ბერულავას რეპორტაჟი. Великая Отечественная война, которую вел советский народ против немецко-фашистских захватчиков, победоносно завершилась. მაისის დილას რადიო მილოცვამ საბჭოეთის ისტორია ორად, ომამდე და ომის შემდეგ ეპოქებად გაყო. თუმცა გამარჯვება საბჭოთა მოქალაქეებს 9 მაისამდე ჯერ კიდევ 10 დღით ადრე გერმანიიდან ამწნეს. მილიონობით გმირის ომში ბევრი რამ დაიკარგა, თუმცა დარჩა ერთი ადგილი, ბერლინი, ერთი სიმბოლო გამარჯვების დროშა და კიდევ ორი სერჟანტის სახელი. 30 აპრილს, მაშინ როდესაც ბერლინში ჯერ კიდევ ბრძოლა მიმდინარეობდა, 152 დივიზიის ორმა მზვერავმა რაიხსტაგში შესვლა შეძლო. ერთ-ერთი მათგანი სმოლენსკელი მიხეილ ეგოროვი იყო. მეორე კი სოფელ ჯვარში დაბადებული და სოხუმში გაზრდილი მელიტონ ქანთარია. 21 საათსა და 50 წუთზე სწორედ მათ აღმართეს რაიხსტაგის თავზე დროშა, რომელიც ფაშიზმზე გამარჯვების სიმბოლო იქცა. მაშინ ბევრი საუბრობდა იმაზე, რომ რუსი ეგოროვი და ქართველი ქანთარია რაიხსტაგში უშუალოდ სტალინის ბრძანებით შევიდნენ და წითელი იმპერიის ბელადმა ისინი საგანგებოდ შეარჩია. თავად ომის გმირი ამ თემაზე ბევრს არ ლაპარაკობდა. მელიტონ ქანთარიას ძმისშვილებს, რომლებიც ახლაც სოფელ ჯვარში, მისი ბავშვობის სახლში ცხოვრობენ, ახსოვთ, რომ ბიძა ომის ისტორიებიდან მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტზე საუბრობდა. იხსენებდა, როგორ წავიდა 51 წელს სოხუმიდან პირდაპირ ფრონტზე, როგორ გაიარა საბრძოლო წლები და როგორ მოიხსნა 45 წლის 30 აპრილს წელიდან კამარი რაიხსტაგის თავზე დროშა, რომ ყარად დაემაგრებინა. აქ აგერი მელიტონი. კი. აგერი ეგოროვი. ეგერ დედამისი და ეს ქართველი მედროშის ფოტოარქივს ბევრი კადრი არ შემორჩენია, თუმცა შემორჩა უამრავი ნაიარევი და იმ მეგობრობის ისტორია, რომელსაც გამარჯვების შემდეგ ყველაზე მეტად უფრთხილდებოდა საბჭოთა კავშირის გმირი. ქანთარია და ეგოროვი სიცოცხლის ბოლომდე მეგობრობდნენ და ერთმანეთსაც ხშირად ხვდებოდნენ. დადიოდა ნახულობდა, რა თქმა უნდა. ეგოროვი ყოველწლიურად ჩამოდიოდა ჩამჩირეში. ყოველ აკისვენებდა. იქ რომ ჩამოვიდოდა ჩამჩირეში, აქეთ მოყავდა მე სახლში. თქვენ იცნობდით ეგოროვს? რა თქმა უნდა. საერთო გამარჯვების იდეალები მოგვიანებით 90-იანებში სწორედ აფხაზეთში დარჩა. ომში მელიტონ ქანთარიას შვილიშვილი დაეღუპა. შემდეგ კი მოსკოვში გმირობისთვის დაჯილდოებული ქართველი მედროშე საკუთარი სახლიდან რუსულმა ოკუპაციამ გამოაძევა. სოხუმის დაცემიდან ორ თვეში ის დევნილობაში მოსკოვში გარდაიცვალა, საიდანაც ანდერძის თანახმად სამშობლოში გადმოასვენეს. თუმცა მაშინ, როცა სოფელ ჯვარში მელიტონ ქანთარიას კრძალავდნენ, აფხაზეთში ჯერ კიდევ ისმოდა რუსული ავტომატების ხმა. ბრალია და რისი ბრალია, ეს ყველა მიცის, როგორ დაესა სოხუმი და რა უქნეს ხალხს. ხანდახან მეც მომდის გული, რატო გას თუ საბჭოთა კავშირის გმირი იყო ეს კაცი. თელ მსოფლიო იხსნა ჭირის, თავის ჭირისგან, ასე თქვათ რა, ხო ასეა? და ასეთ კაცს მერე იმ სახლიდან რო აგდებ, სად აგდებ და რატო გას მითხარი? ერთი ამხანს ამას არაფერს არ გაუკეთებდა. ეს გააკეთა, ძალიან კარგად ის ვინ გააკეთა და როგორ გააკეთეს და რის გულისა გააკეთეს, ეს ასე. რუსულმა პოლიტიკა. რა თქმა უნდა, კაცო, რა თქმა უნდა, ხო? თუმცა 70 წლის წინ ყველაფერი სხვაგვარად იყო. გამარჯვების დროშას, რომელიც რუს ეგოროვსა და ქართველ ქანთარიას რაიხსტაგის თავზე მიჰქონდათ, უკრაინელი ალექსეი ბერესტი და მისი თანამებრძოლები იცავდნენ. ეს დროშა ტრადიციულად დღესაც გამოიტანეს წითელმოედანზე. Вносятся два символа России. მაგრამ რუსეთის მმართველს მეორე მსოფლიო ომის გამარჯვებაში აღარც ქართულ და აღარც უკრაინულ წვლილზე აღარ უსაუბრია. თუმცა ის, რაც კრემლის ელიტის მხედველობას განზრახ გამორჩა, დარჩა თანამებრძოლთა საერთო ანდერძში. საოკუპაციო პოლიტიკის მიღმა, საერთო ბრძოლის იდეალები გამარჯვებიდან 70 წლის შემდეგაც თავად შემოინახეს რაიხსტაგის გმირებმა. აქედან აგებული მიწა
აიღო მისმა შვილმა, ეგოროვის ქალიშვილმა, ჩაღარა იგივე ჭურჭელში და წაიღო სმოლენსკში, რომელიც მოაღარა მამამისის საფლავი. სმოლენსკიდან ჩამოტანილი მიწამ ეგოროვის საფლავიდან ისე იყო მისი ანდერძი, ამ მიწას მოაყრი მის ძმაკაც მერიტონ კანდარიას.